პროსტი ის იყო. დღეს ხელი მოეწერა საქართველოს ფინანსთა სამინისტროსა და საქართველოს დიდ მეგობარს ნიდერლანდების ფინანსთა სამინისტროს შორის ურთიერთგაგების მემორანდუმს, რომელიც ითვალისწინებს ტექნიკურ დახმარებას მათ შორის ფინანსთა სამინისტროს აკადემიისადმი. ამ აკადემიაში მოხდება გადაიარაღება, მოხდება ჩვენი თანამშრომლების კვალიფიკაციის ამაღლება, მივიღებთ მეთოდურ და მეთოდოლოგიურ დახმარებას. ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის და მე კიდევ ერთხელ მინდა მადლობა გადავუხადო ნიდერლანდების სამეფოს მთავრობას. ესაა თანამშრომლობის მემორანდუმი, რომელიც განსაკუთრებულია იმ მხრივ, რომ ჩვენ უკვე გაგვაჩნია წარმატებული ურთიერთობა. სავალუტო ფონდსა და მსოფლიო ბანკში ჰოლანდია წლების განმავლობაში წარმოადგენდა საქართველოს. ჩვენი სურვილია კიდევ უფრო დავხვეწოთ და განვავითაროთ ეს პარტნიორობა. ქართველ კოლეგებს გავუზიარებთ გამოცდილებას. ჩვენ გავეცნობით სამინისტროს რეფორმებს. ეს ორმხრივი ურთიერთობაა, რომელიც იმედი მაქვს წარმატებით გაგრძელდება. In Washington.